საღამშვიდობის ბატონ სოზარ, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. თქვენ უკანონო პატიმრობაში მოგესალმებით, უკვე შეხვდით. რას ამბობენ ისინი? ისინი დაპატიმრებული იყვნენ, მოგეხსენებათ, დაკავება მათი მოხდა არჩილ დატუნაშვილთან ერთად, თუმცა მეორე დღიდან ისინი იყვნენ საკუთარ სახლში, უბრალოდ მათ ჰქონდათ შეზღუდული თავისუფლება, რომ გადმოსულიყვნენ ოკუპირებული ტერიტორიიდან. დღეს მათ დაუბრუნეს საბუთები და მშობლებთან ერთად გადმოვიდნენ ამ ადმინისტრაციული საზღვრის მიღმა. უფრო ზუსტად, დედებმა დატოვეს ოკუპირებული ტერიტორია, ხოლო მამები დარჩნენ ადგილზე. ისე არ გაიგოთ, რომ თითქოს ისინი დაიტოვეს ძალად, ეს ნებაყოფლობით დარჩნენ. ისინი თავიანთ სახლებში იყვნენ. ახლა ისინი იმყოფებიან მცხეთის სამხარეო პოლიციის შენობაში, აქ არის შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე, სადაც ისინი ყვებიან რა პირობებში მოხდა მათი დაკავება და მთელი ამ ხნის განმავლობაში რა ხდებოდა. დავაზუსტებულოდ, ეს არ არის ოფიციალური საგამოძიებო პროცედურა, ისინი უბრალოდ ყვებიან ამ ინფორმაციას. ანუ იმყოფებიან გამოკითხვაზე, შეგვიძლია ასე ვთქვათ. კახა საბანაძე, შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილეც არის ადგილზე, როგორც ჩემთვის არის ცნობილი. ბატონ სოზარ, შეგვიძლია თუ არა ჩვენ უკვე ვისაუბროთ რეალურად რა ვითარებაში მოხდა გარდაცვალება საქართველოს მოქალაქის? ანუ ჩვენ მართალია ვსაუბრობთ სხვადასხვა ვერსიებზე, მაგრამ მასთან ერთად იმყოფებოდა ორივე მათგანი. აქვთ რაიმე ვერსია, რომელიც მათთვის უფრო ცნობილია, ვიდრე ჩვენთვის? ცენტრ საკმაო ხნის განმავლობაში ვსაუბრობდით მათთან, თუმცა მე მაინც თავ შევიკავებ იმ ინფორმაციის გაჟღერებისგან, რაც იციან, ამ პირიქით, რაც არ იციან იმისგანაც, იმიტომ რომ ეს ყველაფერი სამომავლოდ შეიძლება გამოძიებისთვის იყოს მნიშვნელოვანი და შეიძლება ყოველმა სიტყვამ, რომელიც ახლა ჩვენს მიერ იქნება ნათქვამი, მომავალში რაღაც პრობლემა შექმნას. ამიტომაც ამისგან თავს შევიკავებ. შემიძლია მაინც ვთქვა, რომ ჩვენი მოქალაქეები ამ შემთხვევაში არიან აბსოლუტურად ჯანმრთელად, ნორმალურად და მათ რამე პრობლემები არ აქვთ, არც ჰქონიათ ამ ხნის განმავლობაში. ორი დღის წინ გავრცელდა გააკეთა განცხადება საქართველოს პრემიერ-მინისტრმა და რუსეთს მოუწოდა, რომ გადადგას ნაბიჯების შემხვედრი და ერთად იმუშაონ, რომ რაღაც პრობლემები მოგვარდეს. ამას გასაგებია, რომ ოპოზიციის ნაწილის მხრიდან მოჰყვა პოპულისტური განცხადებები, პირდაპირ შეგვიძლია ვთქვათ, მაგრამ იყო თუ არა ეს ერთ-ერთი იმის ბიძგი და პროვოცირება, რომ ამ შედეგით დასრულდა ორი პირის გათავისუფლება? რეალურად მას დაუბრუნდათ საბუთები და მიეცათ შესაძლებლობა საქართველოს ცენტრალური ხელისუფლების კონტროლირებად ტერიტორიაზე გადმოსვლის? პრემიერის განცხადება იყო ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან დროული, თუმცა პრემიერის განცხადებაში ჩვენ ალბათ უნდა დავინახოთ გაცილებით მეტი და გაცილებით უფრო შორსმიმავალი გეგმები, ვიდრე ვთქვათ ორი ადამიანის გათავისუფლება ან თუნდაც არჩილ ტატუნაშვილის ხედრის გადმოცემა, იმიტომ რომ 2008 წლიდან მოყოლებული არსებობს ფორმატი, ჟენევის ფორმატი, რომელშიც ჩართული არიან როგორც ოკუპირებული ტერიტორიების დე ფაქტო ხელისუფლებები, ისე რუსეთი და მეორე მხარე, ჩვენი მხრიდან ამ დროს არიან ჩვენი მეგობარი ქვეყნები და ყველა კარგად ვიცით, რომ ეს პროცესი არ მიდის ისე როგორც უნდა მიდიოდეს, როგორც სურვილის გვექნებოდა ჩვენ ყველას, რომ წავიდეს. ამის საფუძველი ალბათ თავიდანვე იყო ჩადებული, რომ ეს არ ყოფილიყო ეფექტური მექანიზმი, როდესაც თვითონ ეს პროცესი დაიწყო როგორც მინისტრის მოადგილეების დონეზე შეხვედრები და პრემიერის განცხადებაში, რაც იყო ყველაზე მნიშვნელოვანი, ეს იყო სწორედ ის, რომ დონე უნდა გაიზარდოს ამ შემთხვევაში და სასურველი იქნება სწორედ ქვეყნების პირველი პირების დონეზე ხდებოდეს ეს შეხვედრები. ჩვენ გავიხსენებთ, შეგვიძლია ვთქვათ, აქ შემთხვევაში მინსკის ფორმატი, რომელიც უკრაინის აღმოსავლეთში მიმდინარე კონფლიქტთან დაკავშირებით არსებობს, ან იგივე შეგვიძლია ვთქვათ მეორე მინსკის ფორმატი, რომელიც ყარაბახის თემაზე მუშაობს. იქ გაცილებით მაღალი დონე არის შეხვედრების და მონაწილეების და ორედ ეს არის ალბათ მთავარი გზავნილი, რაც პრემიერის მხრიდან იქნა გაჟღერებული ბევრ სხვა დეტალთან ერთად, რომლებიც ასევე მნიშვნელოვანია. დაახლოებით სამი კვირის განმავლობაში თითქმის ყველა სამინისტრომ, ვისაც ეს ეხებოდა, დაუღალავად იშრომა, რომ ამ შედეგამდე მისულიყო პროცესი. გულისხმობ ქუტაშვილს და ასევე პავლიაშვილს. ხომ არ გაქვთ ინფორმაცია, რა ხდება ტატუნაშვილის ცხედრის გადმოცემასთან დაკავშირებით? დღეს გავრცელდა დე ფაქტო ხელისუფლების წარმომადგენელთა მხრიდან განცხადებები, რომ ორ კვირაში დასრულდება ეს პროცესი.
Первый раз я марта залил, деди мадлоба минда утра, когда я мадамианс, ганса кутреби член, ганса кут сам не строс, да спец сам сахара бис аромат генле, тромле бис мушаоб ден, мравал хрю формат эпши. Шедеги дам гарико, дарчил дату нашвилиска адмосфера бастан, да кавши лебит, мушаоба мим динаре, усме ехла тавшеви кавы, брагас карку олю, аде бис, да ткмазе им доро, и се гавим ореб, овели членец и нада дебаше, ле барагац, си ставрико лебис, мизези гахтес, маграм, мертираме, чем мулеги тратро, оджахма, ошам тваши, зален зустади цис, ра, мушаобац, мидиста, зален каргадиция аниматро, а се шират, скажу себе, что я не могу сказать, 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 что